ჯანდაცვის სამინისტრომ ქართული მედიცინის ისტორიის მუზეუმს ქართული ქირურგიის ფუძემდებლის აკადემიკოს გრიგოლ მუხაძის სამედიცინო არქივი გადასცა, რომელიც უწყება კულტურის სამინისტროს დახმარებით მოიძია. მუზეუმში ჯანდაცვის მინისტრი იმყოფებოდა, მისი განცხადებით გრიგოლ მუხაძის ხელნაწერები, სამედიცინო სახის საბუთები და ბროშურები უფრო ფართო აუდიტორიისთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. გრიგოლ მუხაძე საქართველოში ქირურგიის ერთ-ერთი ფუძემდებელია, ასევე ტრავმატოლოგიისა და ორთოპედიის ინსტიტუტისა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საექიმო ფაკულტეტის შექმნის ერთ-ერთი ინიციატორი იყო. მან დააარსა სისხლის გადასხმის ცენტრალური სადგური, რომელიც სისხლის გადასხმის სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტად გადაკეთდა. ჯანდაცვის მინისტრის ინიციატივით და ქალბატონ თეაწოლუკიანის დახმარებით მოძიებული იქნა დიდი მეცნიერის საქართველოში ქირურგიის ფუძემდებლის ბატონი გრიგოლ მუხაძის პირადი არქივი და საჩუქრად გადმოვეცით ეს მუზეუმს და ვფიქრობთ, რომ ეს ექსპონატებიც ბინას დაიდევს ამ მუზეუმში. სიმბოლურიც იყო. ხელდამშვენებული მოვიდა საჩუქრით. და ეს საჩუქარი გახლავთ. უკვდავ ყოფილი ვებერტელა მეცნიერის საქართველოს სამედიცინო ისტორიის საფუძვლებში მყოფი ადამიანის გრიგოლ მუხაძის საისტორიო დიდი საგანძური. ეს იყო უბწყინვალესი ქირურგი თვითონ, მაგრამ ეს იყო საოცარი პიროვნება, საოცარი მოქალაქე და პატრიოტი თავის ქვეყნისა, რომელმაც აღზარდა მთელი თაობა უშესანიშნავი ქართველი ქირურგებისა. მან შექმნა პირველი ძეგლი, ეს იყო რუსულ-ქართული ტერმინოლოგიური ლექსიკონი ქირურგიული.